სუხიშვილი ვნახოთ სიუჟეტი. წლის ამ პერიოდში განსაკუთრებით მძაფრდება ინტერესი ასტროლოგიური პროგნოზისადმი. სხვადასხვა ჟურნალ-გაზეთი და სატელევიზიო ეთერი აჭრელებულია რჩევებით და რეკომენდაციებით, რა ჩავიცვათ, როგორ მოვიქცეთ, რომ ამა თუ იმ ცხოველის კეთილი განწყობა დავიმსახუროთ. მაინც რა არის ასტროლოგია, მეცნიერება თუ რელიგია? ეს მეცნიერება არის, რომელიც თავის პოსტულატებს, თავის ესე ვთქვათ, დებულებებს არა ემპირიულ, არა მცდისეულ გამოცდილებაზე აგებს, არამედ აგებს რაოდენობა გასაკვირიც არ უნდა იყოს, მხოლოდ და მხოლოდ ხაზოსვა მარტოოდენ რწმენას. ისევე როგორც სხვა ნებისმიერი დენომინაცია, სხვა ნებისმიერი რელიგია. ესე იგი გამოდის, რომ თუ კი ასტრონომია თავის დებულებებს აგებს მხოლოდ რწმენის კატეგორიებზე, მაშინ ეს რელიგია არის. და თუ რელიგია არის, მაშინ მეცნიერება არის. მეცნიერება რომ არ არის, უკვე მე-20 საუკუნის ბოლოს ბევრმა მეცნიერმა და მათ შორის 18-მა ნობელის პრემიის ლაურეატმა ეს თავისი განცხადებით დაადასტურეს, რომ და ჩამოხსნეს ნიღაბი შეიძლება ითქვას ასტროლოგიას, როგორც მეცნიერებას, იმიტომ რომ სინამდვილეში კოსმოსს და მის ზემოქმედებას ადამიანზე იკვლევს უამრავი სხვა მეცნიერები, ასტროფიზიკა იქნება ეს თუ კოსმობიოლოგია იქნება ეს თუ მეტეოროლოგია, ამას იკვლევენ, ეს მართლა მეცნიერებები, ხოლო ასტროლოგია ეს მეცნიერება არ არის. აბა რა რჩება რელიგიის ფუნქცია და რელიგიის სფერო? მიუხედავად იმისა, რომ ასტროლოგებს შორის არ არის ავტორიტეტი და ერთმანეთს შორის ისინი ვერ თანხმდებიან და მათ შორის დიამეტრალური განსხვავებებისა კი არსებობს, მაინც მეტნაკლებად ავტორიტეტი ასტროლოგების ნაშრომებს თუ დავეყნობით და გავეცნობით, დავინახავთ ერთ საოცარ ამ რამეს, მათ რელიგიურ მწამს და რელიგიურ მიდრეკილებებს შეიძლება ასე ვთქვათ და ეს არის სწორედ მათი დიდი გატაცება თეოსოფიით და ქალბატონ ელენე ბლავატსკაიას მოძღვრებით, რომელიც თავის მხრივ იძახის და ამბობს, რომ ეშმაკი არის სწორედ კაცობრიობის ნამდვილი მამა, კაცობრიობის ცივილიზაციის ნამდვილი აღმაღონძენებელი და ასე შემდეგ ცნობილი არის და ამაზე თქვენს ყველგავს არ შევაჩერებთ და სწორედ ეს ლაიტმოტივად გასდევს სწორედ ამ ცნობილ ავტორიტეტულ ასტროლოგების ნაშრომებს. რამოდენიმე ცრუ სტერეოტიპი ასტროლოგიის შესახებ. პირველი, რომ თურმე ქრისტიანები და ქრისტიანობა ადრეულ საუკუნეებში აღიარებდნენ ასტროლოგიას. ეს მითი არის და ეს არის ცილისწაება შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ადრეული მამები, დიდი მამები, როგორც არის ირინეუს ლეონელი, ტერტულიანე, იპოლიტე რომაელი, კლიმენტე ალექსანდრელი, კირილე იერუსალიმელი, ნეტარი ავგუსტინე ამ ყველაფერს ბასილი დიდი, ივანე ნექროპირი სიცოფედ მიიჩნევდნენ და რომელ ადრეულ ეკლესიაზეა საუბარი და პირდაპირ მაგალითად იპოლიტე რომაელი აი ამ გამგვარ გატაცებებს და პირდაპირ ამ საქმიანობას მიიჩნევს როგორც კეფთაყვანისმცემლობა. აღმოსავლური კალენდრის მიხედვით 2014 წელი არის ლურჯი ხის ცხენის წელი და გადავწყვიტე ის რეკომენდაციები გაგაცნოთ, რასაც ასტროლოგები აძლევენ ამ წელს მოქალაქეებს. ესე იგი, რა ჩავიცვათ ახალ წელს. ჩასაცმელი უნდა იყოს დახვეწილი, უმჯობესია თუ იქნება ლურჯი, ცისფერი და მწვანე ფერის, ცხენს ძალიან უყვარს მარგალიტის ყელსაბამი, განსაკუთრებით კი შავი მარგალიტი. რაც შეეხება სუფრას. სუფრა განსაკუთრებულად უნდა იყოს გაწყობილი, რადგან ცხენს უყვარს სისუფთავე და სილამაზე. უმჯობესია თუ სუფრაზე შვრიის ფაფა გექნებათ. ასევე მახსოვს, რომ მამლის წელს ქერის დაყრას ურჩევდნენ სუფრაზე, მაიმუნის წელს ბანანის აუცილებლობაზე საუბრობდნენ ასტროლოგები. მე გადავწყვიტე ხალხი გამომეკითხა და გამერკვია, რამდენად სერიოზულად ეკიდებიან ამ თემას. ასტროლოგების რჩევა, თუნდაც წლევანდელ წელთან დაკავშირებით, რომ ლურჯი უნდა გეცვათ საახალწლოდ, რომ შვრიის ფაფა უნდა გედოთ საახალწლო სუფრაზე. აი, რამდენად სერიოზულად აღიქვამთ და რამდენად ითვალისწინებთ ხოლმე? სერიოზულობის რა მოგახსენოთ, მაგრამ ვცდილობ მაინც გავითვალისწინო ხოლმე. ალბათ აქვს ამას გარკვეული რაღაც დანიშნულება და მნიშვნელობა, რახან გვეუბნებიან. და თან მასიურად ამბობენ ამას და ხშირად აცხადებენ სხვადასხვა პროგრამით დაუშვათ ან ადამიანები ესე ურთიერთო ხვდებით ერთმანეთს საზოგადოებაში ამბობენ ხოლმე ხან ესე ხუმრობით ხან ესე რაღაც გარკვეული ლირიზმით ვცდილობ ხოლმე ხანდახან შევასრულო შეძლების დაგვარად რა თქმა უნდა თქვენი პოზიცია როგორია ჩემი პოზიცია როგორია ახლა ნამდვილად მეც ვცდილობ დავიმახსოვრო
რჩევები, მაგრამ სიმართლე გითხრათ არასოდეს არ გამიგეთებია და არც დაკვირვებაც არ მაქვს, რომ თქვათ ესე თუ შევასრულე, აბა როგორი წელიწადი იყო. ნაკლებად მჯერა. არ ვიზიარებ ამ მოსაზრებას, რომ ასტროლოგეს ის უნდა მიყვარო, თქვათ ლურჯი ფერი ჩაიცვა, ან ცხენის წელი რომ მოდის, რაღაც ცხენის ის სათამაშო უნდა გედგეს სახში. მგონია, რომ არ არის საჭირო, რომ ესე ამ ხელყურადღება მიაქციო და რაც შეეხება ჰოროსკოპს, მგონია, რომ სწორი არის ეს პროგნოზი, რასაც აკეთებენ ხოლმე, მაგრამ ამ ხელყურადღებას არ ვაქცევ, რომ თქვათ ჩემი ჩასმის სტილი აი ამ რაღაცით ავარჩიო. არც წამიკითხავს, არ გამიგია, არ მივსდევ და არ ვიცი, არ მჯერა ეგეთ რაღაცეების. ამიტომ სავარაუდოდ არც ლურჯს ჩავიცმევთ ცისფერს და არც ფაფას დავდეთ მაგიდაზე. ზოგადად ვისმენ როგორც ახალ ამბავს, მაგრამ ესე როგორც ვითვალისწინებ უფრო ნაკლებად. ნუ შესაძლებელია ეს ფერის თვალსაზრისით ჩავიცვავ, თქვათ, ლურჯი, სვიტერი ან რაიმე მსგავსი, მაგრამ ისე რომ შვის ფაფა დავდო და რაღაც უფრო ნაკლებად მე პირადად. და სხვა წლები როგორ აი სხვა წლებში გაგითვალისწინებია როგორ გახსოვს? ანუ ფერების მხრივ უფრო ვითვალისწინებ ხომ თქვა ნაძვის ხის მორთვის თვალსაზრისით ან სიახლეც რო იყოს აქენა გამომდინარე შეიძლება თქვა წელს მაგრამ ლურჯად მორთე ნაძვის ხე შარშან სხვა ფერში ნუ ფერთან მიმართებაში თორე დანარჩენი მეტი ისეთი დენად არაფერი. გულახდილად რომ გითხრათ არასერიოზულად ვუყურებ ამ საკითხს. ისე რა ვიცი გათვალისწინებითაც არაფერი გამითვალისწინებია მაგ მხრივ. ისე სხვისი ნათქვამი ალბათ მოქმედებს დიდად ინტერესით ყოველ შემთხვევაში არ ვუყურებ და არ ვაქცევ ამას ყურადღებას. ასტროლოგია მომავლის პროგნოზირებას ცდილობს, რაც თავისთავად წინასწარ განწყობებს ქმნის და ადამიანს გარკვეულწილად თავისუფალ ნებას ართმევს. ას თავაზობს ასტროლოგია და ას თავაზობს ქრისტიანობა. ქრისტიანობა თავაზობს თავისუფლებას, განსხვავებით ასტროლოგიასთან. ქრისტიანობა, ქრისტიანული მოძღვრება გვეუბნება, რომ სან ჭეშმარიტება გათავისუფლებთ, ხოლო ასტროლოგია გვეუბნება შემდეგს, რომ იცით რა, თქვენი სვებედი, თქვენი ნეგატიური, პოზიტიური დღეები თუ ხასიათი დამოკიდებული არა თქვენზე, თქვენს პირად არჩევანზე, თქვენს პირად შრომაზე და ძალისხმევაზე, არამედ იცით რა, ვასტლების განლაგებაზე თურმე. ეს უკვე თავისუფლება არ არის, ეს უკვე მონობა არის. ეს უკვე სხვა რელიგია, რომელიც არ გვასწავლებს თავისუფლებას და ეს სხვა კატეგორიები არის. ეს ანუ თავისუფლებას გვართმევს შეიძლება ითქვას ასტროლოგია. და ბოლოს, რასაკვირველია, რა ფერის სამოსითაც გინდათ, იმით უნდა შეხვდეთ ახალ წელს. მათ შორის მწვანე და ლურჯზეც ნუიტყვით უარს და დახვეწილად და სუფთად ჩაცმა სხვა წლებშიც აუცილებელია.